ის მაგიფოს მიაღარო უპასუხე რომ სულ აღარ არ გიუხარავისი ამას თვითონ მიგიხდება ჩემი ქუთაისი. ჩემები უკვე მოვიდნენ, უნდა წავიდე. სამწუხაროდ მათ ვერ გაგაცნობთ, რადგან ამაზე კატეგორიული უარია. წავედი. ქუთაისის ბულვარი ცალკე ამბავია. აქ რომ მოხვდები, რეზო გაბრიაძე მახსენდება, თავისი ქუთაისის პედინსტიტუტში ჩასარიცხი კდემამოსილი ნიავით და წავიდა მოგონებები. სკოლა ქუთაისში დავამთავრე და ამ ჯადოსნურ ქალაქთან ბევრი მოგონება მაკავშირებს. არც ეს რაღაცნაირად შეწკიპული, ხაზგასმით ზრდილობიანი და საოცარი იუმორის მქონე ქუთაისელებია სულ ერთი ჩემთვის. მოკლედ, დროზე თუ არ ავლაგმე მოგონებები, დამრჩა ბავშვები ბაღში. როგორ ხარ? კარგად. სანდრო. მართლა? იცი დღეს სად ვიყავი? სად? ქუთაისში. მართლა?